ვიდრე გიორგი ქობულია მოსკოვიდან თბილისში გადმობარგების პროცესშია მისი წინამორბედის პერიოდთან დაკავშირებული თემებით პროკურატურა დაინტერესებას აგრძელებს. როგორც BMG-სთვის ექსკლუზიურად ხდება ცნობილი, საგამოძიებო უწყება კონკრეტულად იმ დოკუმენტის შესწავლას გეგმავს, რომელიც სავალდებულო ტექდათვალიერებას და კომპანია SGS-ს ეხება. Прокуратураში საქმის დეტალების დაკონკრეტებისაგან თავს იკავებენ, მაგრამ ადასტურებენ, რომ ეფექტური გამოძიების მიზნით უწყებაში სხვადასხვა საპროცესო მოქმედებები მიმდინარეობს. Დღის განმავლობაში თემაზე წერილობით განცხადება გაავრცელა ეკონომიკის სამინისტრომაც. Кобулиას უწყებაში განმარტავენ, რომ სამინისტრო პროკურატურას ეგრეთ წოდებულ ტირპარკების მოწყობასთან დაკავშირებულ მისხელთა არსებულ ყველა დოკუმენტს გადასცემს. Დღესვე BMG-მ ექსკლუზიურად მოიპოვა ის დოკუმენტი, რომელიც 2018 წლის 12 თებერვლით თარიღდება. დოკუმენტს ხელს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე აწესს. თავფურცელში წერია, რომ ეკონომიკის სამინისტრომ პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების ცენტრების სათანადო აღჭურვაში გარკვეული ეჭვი შეიტანა და საკითხით დაინტერესება ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს თხოვა. გახდა თუ არა დიმიტრი ქუმსიშვილის მიერ ჯერ კიდევ მიმდინარე წლის თებერვალში გადაგზავნილი წერილი პროკურატურა მისი გამოკითხვის მიზეზი. ერთ-ერთი საკითხი, რომელსაც ამ თვეში ვერ ვასახელებ, იყო ის საკითხი, რომელიც ჩვენ თვითონ გადავაგზავნეთ პროკურატურას. მიუხედავად იმისა, რომ ინგა გრიგოლიას რეაქციაში სატელეფონო ჩართვისას ყოფილმა ვიცე-პრემიერმა მისი პროკურატურაში დაბარება სწორედ ამ საკითხს დაუკავშირა, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა აღნიშნული ფაქტობრივად გამორიცხა, თუმცა 12 თებერვალს ეკონომიკის სამინისტროდან წერილის მიღება დაადასტურა. უწყებაში განგვიმარტეს, რომ საგამოძიებო სამსახურის მიერ შესწავლილ იქნა მოწოდებული ინფორმაცია და მიმდინარე წლის 20 თებერვალს შედეგების შესახებ წერილობით ეცნობა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს. საგამოძიებო სამსახურში ამბობენ, რომ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე გამოძიება არ დაწყებულა. ვიდრე პროკურატურა დამატებითი მასალებით ინტერესდება, სავალდებულო ტექდათვალიერების პროცესთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები აქვს კერძო სექტორსაც. სადაზღვაო კომპანია უნისონის გენერალურ დირექტორს ვასილ ახრახაძეს სახელმწიფოს მიერ გამოცხადებულ ტენდერში ალდაგის შვილობილ კომპანიის პრეიმურ რეზიდენსის კეთილს ინდისიერად გამარჯვებაში ეჭვი ეპარება. ახრახაძე ამბობს, რომ საგამოძიებო უწყებები არა მხოლოდ კონკრეტული პირების, არამედ სრული სურათის შესწავლით უნდა დაინტერესდნენ. მსგავსი სქემების მუშაობის დიდი გამოცდილება აქვს აღნიშნულ ჰოლდინგს და თუ დადასტურდება, რაზეც აქვს გამოძიებას ეჭვები, ალბათ ამით ფიქრობ, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს ბანკიერი პრაქტიკა საქართველოში დამთავრდება. რა თქმა უნდა, ორი მხარე არის, ერთი არის, ეს არიან ჩინოვნიკები და მეორე ეს არის ამ შემთხვევაში ჰოლდინგის წარმომადგენლები, რომლებიც ალბათ იყვნენ ამითი დაინტერესებული სავარაუდოდ. პროკურატურის ეკონომიკის სამინისტროში შესვლას ეხმაურებიან საკანონმდებლო ორგანოში. Прокуратура, რომელ სამინისტროშიც არ უნდა შევიდეს ახლა. რაც არ უნდა გამოითხოვოს და რაც არ უნდა გააკეთოს, ამას ჩვენ ვერ დავარქვევთ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლას. ეს არის უბრალოდ ანგარიშწორება ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, კვირიკაშვილის და მისი გუნდის წევრების მიმართ. ადვილია, როდესაც საქმე ეხება ყოფილ პოლიტიკურ თანამდებობის პირს, ადვილია ასეთი სპეკულაციების სამოწყება, თუმცა ეს არის რეალურად სპეკულაციები. პროკურატურამ საგამოძიებო მოქმედებები მარტში დაიწყო. ეკონომიკის ყოფილი მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი გამოკითხვაზე დაახლოებით 20 დღის წინ იმყოფებოდა, მაგრამ უწყებას მაშინ ამაზე ოფიციალური განცხადება არ გაურცელებია. ქუმსიშვილი, ისევე როგორც ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრი ზურაბ ალავიძე, საგამოძიებო უწყებაში სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისა და დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხების მართლსაწინააღმდეგოდ მითვისება გაფლანგვის ფაქტზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში გამოიკითხნენ.